ეს და ის ქვებისაც მე ეს მოწარღვ და გავლაკო პლუს ჭრიალები პლუს ჩემი თოფი და წახვით ჯანი ადეკი ის უკლავება ჩაიც დროს ექვსი საათია. უკვე ისე გავიდა დრო, ვერ გავიგე საერთოდ. როგორ და რანაირად გაიპარა დრო ამეების კეთებაში. ეს თანდო ჩები თოფი. მე აქ მაქვს ნახატები ხლა რომლებიც უნდა გავლაკო. და დედილო, რო გაინტერესებდა ლაკი, სურათი გამოგზავნა და მოვიწყე. ეხლა განახებ ირაჩი. ირადათ უფრო სწორად როგორი ლაკი უნდა იხმა. ეს არის მშრალ მდგომარეობაში და ნახავთ ამას ახლა გალაკული როგორი იქნება და ეს ხო იცით უკვე მარიამ თუ მიყურებ ეს შენია ეს ესეც როგორი იქნება იცით მე პირადად ეს მაინტერესებს როგორი იქნება იმიტომ რომ პირველად დავხატე და პირველია უფრო სწორად მსგავსი უნდა და ყვავილები რამე აი ეს დავხატე ოღონდესა თქვა უნდა არის მშრალი. ნახოთ როგორი იქნება სველ მდგომარეობაში. ანუ ლაკიანი რა, სველი ეფექტით. აუ ძალიანაც ცივა. შემცივდა. ეხა წაუსმევ ლაკს და შემოვლას გავაკეთებ ძაღლი ქათამი კატა ყველაფერი და დარჩება მარტო დაპილასო სება არ დამილაგებია. უგატყობთ რო გითხრათ დავალაგებეთ კი. იმიტომ რომ საკიდებს რო უკეთებდი ნახატებს ის თოკი რასაც ჭრი ხოლმე ცვიო მეც რაღაცები და მოკლედ ორმაგი დალაგება რომ არ გამომივიდეს ზედმეტი არ მომივიდეს ყოველთვის ეჯერა წასდებ ხოლმე ლაკს მაინც ახლა გავხსნათ ლურსმით ოთხშაბათს უნდა წავიღო ნახატები და უნდა ვიყიდო ეს ლაკი, იმიტომ რომ ეი ეს იღა არის, ბაცოტა. აიდე, ესეთი ლაკი. Golden Ferb. აი ეს, ღირდა 20 ლარი. რამდენიმეანია? გრამიანი თუ კილოიანი, როგორი იყიდება ეს? ან არა, ან თვალთახედვის არედან აღარა მაქვს. და ახლობით 800 გრამიანი ბანკის ზომა. მოსპოს შორის საკმაოდ ცავსია. აი ესე. აპ. ასე წახვიდეთ. აქანე იყავით. ჯერ წავუსმევა იმეებს აქვია. ყვავილებს. მე წავუსმევ გოგოს, იმიტომ რომ გოგოს უნდა დავაყარო ჭრია. ჩემი საფეხა. აი. ჭრიალები ჩამოიტანე. მე ხო საკუთარი საფაქ. საწყობი ჯიბეებზე. დავიწყოთ. ამასაც წერია თვედა რიცხვი კიდე და სახელი და გვარი და ამასაც. ნიავი არ არის. შესაბამისად არ გამიტვერება რომ აქ დავტოვო ცოტა ხანი და მე შევიტანო რომ ჰაერზე უფრო კარგად შრება ხოლმე. ცით თქვენი გამბავი აღარ გინდათ შეხსინება. აი. ეხლა გაჩუნდა ის ჩიტი, თელი დღე არის. ჭიქჭიკებდა და არ ვიცი რა ქვია მაგ ჩიტს, მაგრამ უზომოდ მიყვარს.
أي ماكي سخمس روكاوي كيف خمي تبرول سميت صورول سو كوي بيت ديري بار هما تكلس توت أمت إي لك إمياك دا لك سيت أوس بيت سميت أرو على دم شاوي بول ما تو مخير خيل دا كاكلي بولي أميت نخط إشي كتبي سرول ديبا جيرو بيتا غارا ماكس دا خواله فکر داری چه اوقات سکولی سرعتش یک تاییه؟ نخات ابیسته؟ آمیشه رفوت شد. خدا فکر کنم نمیاد استادی چرا؟ اخلاق اسیمی موه. سرچ کن. میرنگی. اگرید تو ده بودی. از قابلیت ای ات نایل بیس سالی قابلی. Ավատ բիլիշ, ես է ծոտղ շաղաց, ապտան դեպը դա, ես մարդ ոպելի սուտ։ Սուելի, ես է խածուտ ախալի ես է տավտեպ։ سلام کن پنی گوش ری. ازیم ما بیوری پنجید تا. حالا گله گوانت زیل پرو دلیه خم. یادرس سویت انجی بودی صد صد آب کنم. میره بشینو در دامه تو تسمت کی دا؟ میره گامیت آفخیل. تو تا پنجی گذامه پوچ کن. مگر. Հավիս ակվես վայից ասուրում եպ սխողջ եմ թողաշի արվապ իրեպ պունջիշը չուսված ջրջրուպիտ։ Մեր եմ կայիկացիս մամամովա։ Հավ է տույլ որամին կայի պունջի մումի տանուսի։ Սինազ է մումի տանա հետի պատարա պունջի դա լաշաստաս ջ Esre. Ուկես չեր մամի դեջ եմ թան ար միլապ առագի է, ռան շուրեմ է ռոգորարի ար վիցի։ Մեմ գոնի բուշինը ծար միլապ առագի։ Ուզի մայի կոցունը մոցուլի ոչ եմ իր ձալի դա։ Հոշրեմ են ապերոտա ձալի են օպերացի Ու պուլադայի։ Սեց ես է։ Սոպու առալ, ոգատղու էպ տխարունքի տխարատուր սոպու ամենք է։ Կոմագասաս չվի ես այրդոտ, վիդեոս չած էրջտոս ռոնը մից կապունոս։ Սեց ես է։ Եխլան գոգոս ուսմել Հայր դեպսեմ, դա ուկան ես մձիմի է, որո էրդի սամի կիլոքուակ, ես որդվալա, կյն խոյից իտրոցալ թվալ է մի խատեմա ես նախատի դա, հարա ունդո դա որդվալա, թամունած դա ուկ էթ է որդվալա, ամիստյուս մի դապջուրի ալեպի, կոգոնասրու Մեն գոնիր է խատզե մովի դարաղաց ծկապում գիրխով, ուշորա էր է ուպասուղ է։ Հո էս միտխրես լակ իստրոս խել է բիրոգ մեր կեսուր է բադա կեց էբ է բայրդման է ձեր ուրատ ոխյալթատմանց առախմարով, մեր ախմարով։ Մեզ ուբել մա դավիձա� Համիտոմ կանախև դուք է շեմ ոտ անդիրս դա ակտասուն է բուլս բիբլիոթեք այշ, պապալա բիբլիոթեք այշ։ Եկ արիս կալբատոնի, ես է, դա ես արիս, Is
ახალი რომელიც მე ძალიან მაინტერესებდა როგორი იქნებოდა ეხლა კაბინეტიდან მოგესალმებით რატო იხარია კაბინეტში არ ყოფილა მოვადუღე ყავალ კარტოფილი გამოვიტანე და თან ყავას დავლევ უყურეთ რა ის სადებები აქ რაც მელაგა ჭიქის დასადები სუ აუტანიათ მაღალ და ეხლა მეორაზე უნდა დავდო ხისაზე წესით ჭიქის სახურავია თან დასადები იმედი არ გადმოტყაბანდება აი ესე შემოვლაც გავაკეთე ძაღლი კატა ცხვარი კი არა და კატამი არც მე მგონი ცუდი განათება და ცუდი შუქია ხო და ეხა მინდა მოვხაშო კარტოფილი სუპი კი გვაქვს იცით თქვენ მაგრამ ხა მართლა 24-ად სუპს ხო არ ვაჭმევ და ესე გავთლი გავფწყდი გათლა ჩემი არ არის დალალი გადავიწიო და მარილ წყალში მოხარშავ ისე რომ ბოლო ერთი ჭამა დღეს ეს მიირთვა აი ნენლა რაღაცებ გამახსენდ ისე სოფო მომწერა და ხმა კი გამართული მარა დავინახე რა სტიკერიც იყო დავინახე აი ეგრე ავაჩი წულიწული წნიკმაკი კარტოფილები დილას მე ხო ის შევჭამე ნინოს დარჩენილი კერძი ცოტა და ვიფიქრე რომ ვაშლით ხა გავიდოდი იოლას მაგრამ ეხლა ეს კარტოფილი იყო რამდენიმე და ლაშა გააცხელა ცხელი ადუღებული წყალში ადუღა რა და ორი ცალი დატოვა შემჭირათ ხო დავდექი და კარაქთან ერთად ნუ სამარხო კარაქი მაიმუნობა რო რა ვაც ისე გემრიელა თავჭა ისე გემრიელა ესეც შევიტანე ხო გითხარ პრინციპში ბიბლიოთეკაში რომ ხან კატა დადის ხოლმე რა ვიცი თავის იმასავით წებოსავით არ დაეკრას ზედა ლაკზე ხო მაკიაჟი მესვა დილას ნინო სანამ სკოლაში გაუშვებდი თან ასწავლო და თან მე კიდე რაღაცებს ტესტავდი ხო და გამოვიდა ეს მე სანამ სახლიდან კი გამოვილი ხელი გადავისვი მაინც ჩავშალე კარგად მაკიაჟი ხო მიხარია რომ თანხის ჩარიცხვა დაიწყო გიორგის ანგარიშზე და ძალიან მიხარია ემიგრანტებმაც დაიწყეს თანხის ჩარიცხვა და ესეც ძალიან მაგარი არის ძალიან ცუდია რომ ეს რაღაცები ხდება ესეთი გაჭირვება ხდება მითუმეტეს როცა ბავშვს ეხება მაგრამ აი ამ რაღაცით გრძნობ ხოლმე რაღაცის ერთიანობას და იმ ძალას რომ რითიც ამას ამდვილად ეშველება და რაღაცნაირად სულ დამბუძგლა წეღან ერთ-ერთმა ადამიანმა რომ დამირეკა და მითხრა რომ აქედან ვერ ვიზავ და შენი გავლით მინდა რომ თანხა გადავირიცხო და რაღაცნაირად დამბუძგლა და ის მიქრა გამაჟოჟოლა რო იტყვიან რომ ადამიანის შვილს როცა ეხება და ბავშვს როცა ეხება ეს არის რაღაცა საშინელება ისედაც ხო ყველა ცოტუა ყველაფრისთვის მაგრამ აი ალბათ ყველა იტყვის მაგას რომ ოღონდ ბავშვს არა ოღონდ შვილს არა მე ბევრჯერ გამიგია ეგე
სამიც ბევრჯერ მითქია, ოღონდ ბავშვი არა. ეს არის აუღწერელი ტკივილი და გამოუთქმელი ტკივილი. რა თქმა უნდა, ეხა მეორე ვიდეოზე დამივიწყებია რეკვიზიტების მითითება, მაგრამ ამის წინა ვიდეოზია, დილანდელზია და აუცილებლად გადმოვიტან ამ ვიდეოებზეც. და რო ადვილად დაკოპირება შეძლოს ადამიანს. ან კომენტარის სახით ჩავწერ და ჩავამაგრებ, რომ პირველივე კომენტარი შეგხვდეთ ეს, რომ ვისაც სურვილი გექნებათ, ერთია TBC ზუსტად ვიცი და ერთი მე მგონი საქართველოს ბანკია, ეგეც მახსოვს იქნება. თავარია ის, ვიცი რომ ბევრი ჩაიცხავს, თავარია რომ სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი, რომ არ დაგვიანდეს არაფერი და ადვილად გაუკეთდეს ოპერაცია. დროულად და გიორგი დაუბრუნდეს თავის ოჯახს. რაცნაირი თემა არა, რომ ვერაფერს ვერ იტყვი, ვერაფერს ვერ დაამატე, ვერაფერზე ვერ გადაიტან ყურადღება. რო გაივლი გამოვლის, უგეფიქრება. ადრე ფეისბუქზე რო შევდიოდი ხოლმე და მსგავსი პოსტები რომ ხვდებოდა, ბევრჯერ ხო ამის სკროლი, იმიტომ რომ ვიღაცა მირეკავს. რა უშორა დაული კამერა. რო მომენტში არა გაქვს ადამიანს ჩასარიცხი, არის შემთხვევა არც ბანკზე გაქვს საერთოდ, ბანკიც არა გაქვს, მობაილ ბანკიც არა გაქვს საერთოდ. და რო სკროლავდი ხოლმე, სუდანაშაულის გრძნობა მქონდა ხოლმე, რომ აი ღმერთმა არ დააჭიროს არავის არაფერი. მაგრამ ხო შეიძლება, რომ რაღაც მომენტში ადამიანმა თავის თავზე დაუშვას, რომ აი მე რომ ჭირდებოდეს ახლა ესე და ვიღაცამ გაატაროს, რამხელა ის არის, რომ მე რომ დახმარება მინდა და ველოდები და ვითხოვ, ვიღაცამ გაარისაქნას. მაგრამ ეს კეთ სიტუაციაში როცა იმწუთას არაფერი არ აგაქვს, არც დანაშაულია და არც არაფერი. მაგრამ როცა იტყვი რომ მოდი დღეს არა ხვალი ანზე, ეგაი რომ გავლი გამომივლი, ფიქრობ რომ ესეთ რაღაცაზე უფრო სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ იმათ ვინსაც ხმამი გუწუდება, ვინმესთან იმას, რომ რაღაცნაირად სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი და აუგროვდეს თანხა გიორგის. ეს წავალი ხმაღლა გავაგრძელებ ამას ამ საქმეს, რომ აქ ცოტა შემცივდა სახით და დაგემშვიდობები და ამბაცაც კინტელა ვიდეოთი თქვენ. ხვალამდე დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ღმერთმა ჯანმრთელობა არ მოგაკლოთ და დაგრძელობა. ჯანმრთელობის ფასი არაფერი არ ყოფილა. არ არის. ერთადერთი რამ, რასაც რა ვიცი, ყველას უნდა უსურო, ყველას პირველ რიგში. მერე დანარჩენი. დროებით. ყველაფერი კარგად იქნება.